გუდაურ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ ორგანიზებულ სემინარზე. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია მსგავსი სახის სემინარების ჩატარება, რადგან ჩვენ ჟურნალისტები ვართ პირველი წყარო, რომელთაც უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია არჩევნების დღეს და არა მარტო არჩევნების დღეს, მიმდინარეობის დროს, კამპანიის დროს ინფორმაცია მაყურებელს. არჩევნებამდე დარჩენილია ორი კვირა, აქედან გამომდინარე ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის შეიძლება თქვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ეს ტრენინგი, ვინაიდან ჩვენ მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. მაგალითად, უშუალოდ კენჭისყრის დღეს რა ხდება საარჩევნო ბაზაზე, როგორ ემზადება ცენტრალური საარჩევნო კომისია არჩევნებისთვის და რაც ჩვენთვის ყველაზე მთავარია, როგორ უნდა გავაშუქოთ ჩვენ ჟურნალისტებმა უშუალოდ კენჭისყრის პროცესი. საარჩევნო პერიოდში მსგავსი ტრენინგების ჩატარება, იმიტომ რომ ვიცოდეთ ყველა დეტალი არჩევნების გაშუქებასთან დაკავშირებით, რათა მედიამ ზუსტად გააშქოს რა არის სავარაუდო დარღვევები, როგორი წესით უნდა ხდებოდეს საარჩევნო უბნის გახსნა, შუა პროცესი არჩევნების მიმდინარეობა და ასევე დახურვის შემდეგ. ძალიან ბევრი დეტალია და მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი ვიცოდეთ. ძალიან მნიშვნელოვანია პრესისთვის და პრესის ჟურნალისტებისთვის, ზოგადად საჯარო უწყებებთან ასეთი ღია ურთიერთობა, თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. უშუალოდ პირველი წყაროსგან ისეთისაგან, როგორიც არის მაგალითად CSKO-ს თავმჯდომარე ქალბატონ თამარ ჟვანიასაგან, მიმეღო ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც მე არჩევნების დღეს ძალიან გამომადგება. ძალიან საინტერესო თვითონ მედიისთვისაც, ვინაიდან ჩვენ შევეხეთ როგორც საარჩევნო საკითხებს, მედიის როლს, მათ ფუნქციას, ქცევის დადგენილ წესებს არჩევნების დღეს საარჩევნო უბანში. ამავდროულად ვისაუბროთ მთლიანად კენჭისყრის პროცედურაზე და ასევე შევეხეთ საერთაშორისო სტანდარტებს არჩევნების პროცესში მედიის გაშუქების კუთხით. იყო მნიშვნელოვანი მათთვისაც, იყო ინტერაქტიული, დაისვა ძალიან ბევრი კითხვა და ბევრ კითხვაზე მიიღეს პასუხი. რაც თვლი, რომ არის ძალიან კარგი იმ თვალსაზრისით, რომ ეს ჟურნალისტები სწორედაც პროფესიულად შეძლებენ არჩევნების გაშუქებას.